უკვე თენდება და აღუღუნდა დილის ზარი ეს სიმღერა თუ თბილისის სუნთქვის ხმარი ნაქეიფარი მე ამ ქუჩებს მხურვალედ ვკოცნი უკვე იღვიძებს ჩემი ქალაქი ნელ-ნელა ლოცვი გარეუბნებში მიმოფანტულ კინტოებს ხედავ ყარაჩოღლებით საქეიფოდ დუქნებში ხედავ მე ამ ყველაფერს შორიდან მაგრამ გარკვევით ხედავ ო ღმერთო ჩემო ეს სიზმარი ამიხდეს ნეტა მეც გამეღვიძა ვერ ვიმშრალებ ცრემლებს თვალებში დავბორიალე გადმოხვეწილი უცხო მხარეში უცხო ქუჩებში დავდივარ და გულიც სტირისო მაგრამ ამ ქუჩებს შენთან მოვყავარ ჩემო თბილისო დავდივარ ასე ჰეი ვინ მოსთვლის რამდენი წელი აღარც კი ვიცი ჩემ სამშობლოში ვინმე თუ მელის ემიგრანტობა ყველა ქართველს ღმერთმა გაშორო არ გადიხვეწო არ დასტოვო შენი სამშობლო ეს დღეც დასრულდა სხვა დღეებივით ჩაბარდა წარსულს სახლში ბრუნდები ჩემთვის ვღიღინებ რაღაცას ქართულს ამ აღამ კიდევ დავბრუნდები ჩემს ნამდვილ სახლში დავისეირნებ სიზმრად ქცეულ თბილის ქალაქში